Sagam Shudobisa Chronicas, Chrisna Havarza Sopoter to the Armogidget. Minda am dress emotia bida Gruzno Bebigagizi, a rot Chemsum shop, Luren as em. Tresacartolo didn't have his ghost house to Paleuropisken, Fulot of am dressum tell Sacartolos. I'm going Milo to die to sit with Gamus La Sacartolos, Premier Minister Maira Glegaribashuma, Associate Bis Helshak Labis Helmut at his ceremony as em. Man Umnishnolovan is it da Gadam Twatit Rotoda, Ostashuit Evenis Tao Evenis Tarik Sarnsharo, Sacartolum Zadarisi Kosum Shudo. History, the Gansen Gutrebul. Quella is historia shari stari gebrum levitats, Isinia Magobe. Dreschem is amshobus historia shi, Pizereba Hali diditari. Romil Chueni medeps, Visakaus da Romilitats, Chuenish Taumalovi Yamakeps. The story d'Andris, that gum as a pixel as runwas, she alias Horeba, Arayat Mataoba. Dame bednieri varum sored chuen staobas khuda tsilad patevi rom sinambilo dekse chuen zinaprebis otsneba talian znelia chemtvis sitqvit gamokhato is grznoba romatsas akhla meganvitsti rogots erti kartveli sakartvelos mokalaki dame dartsmnebuli varum akhla chem samshobloshi qvelas es emotsia aqs დღეს საქართველოს ეძლევა ისტორიული შანსი, რომ დაუბრუნდეს თავის ბუნებრივ გარემოს, ევროპას. Მის პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ სივრცეს. სივრცეს, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ათასწლეულების განმავლობაში ხელოვნურად იყო მოწყვეტილი. დამოუკიდებლობის შემდეგ საქართველოს ისტორიაში ასეთი მნიშვნელოვანი მოვლენა არ ყოფილა, აცხადებს ევროპელი კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი კახა გოგილაშვილი. მისი თქმით, ჯერ ძნელია იმაზე ლაპარაკი ასოცირების ხელშეკრულების საფუძველზე ევროკავშირში გავწევრიანდებით თუ არა, მაგრამ ეს არის ევროატლანტიკური სტრუქტურებთან დაახლოების ერთ-ერთი კარგი საშუალება. დღიდან მის შემდეგ ალბათ ესეთი ღირსშესანიშნავი მოვლენა ჩვენს ისტორიაში არ ყოფილა. ჩვენი პრიორიტეტი ყოველთვის იყო ევროპული ინტეგრაცია, ჩვენ ყოველთვის ცდილობდით და მივისწრაფოდით ევროკავშირში ინტეგრაციისკენ და პრაქტიკულად დღევანდელ დღეს ეს ხდება შეუქცევადი. ჩვენ ვერ ვიტყვით დანამდვილებით ამის საფუძველზე ჩვენ გავწევრიანდებით თუ არა ევროკავშირში. Შეთანხმება მისი მიზანი არ არის ჩვენი ევროკავშირში მომზადება, ევროკავშირში გასაწევრიანება თან მიღება, მაგრამ რეალურად ეს ესე ხდება. Შეთანხმების რეალიზაციის შედეგად საქართველო მოემზადება პრაქტიკულად იმისთვის, რომ გაწევრიანდეს ევროკავშირში. Ვფიქრობ, რომ აი ეს შეუქცევადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, როგორც შიდა სტაბილურობისთვის, როგორც ჩვენი განვითარების პერსპექტივებისთვის, ასევე საგარეო სარბიელზე ქვეყნის პოზიციისთვის, საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნის მიმართ დამოკიდებულებისთვის და ასე შემდეგ. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის მნიშვნელობაზე მედიისთვის კომენტარი გააკეთა. ირაკლი ალასანიამ ამ ფაქტს ისტორიული უწოდა. Am წუთებში მქონდა შეხვედრა და სიმბოლურად დაემთხვა ეს შეხვედრა ევროპის უსაფრთხოების ერთ-ერთ ხელმძღვანელთან და ამ წუთებში მიმდინარეობს ხელმოწერა ევროპაში ჩვენი დელეგაციის და პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ასოცირებული შეთანხმების. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას, ეს იქნება მართლაც ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი ისტორიული ხელმოწერა ამ შეთანხმების, რომელსაც თან მოყვება საქართველოსთვის კარის გაღება ევროპულ ოჯახში თავის დასამკვიდრებლად, რაც თავარია ეს გზა, რომელიც ავირჩიეთ ამ შეთანხმების ხელმოწერის მერე, იქნება ხელშეუვალი და გავაგრძელებთ უკვე მწყობრად და მიზანმიმართულად სრულ ინტეგრაციას ევროპაში.
Marnaulchi or Sarchono Ubanzek and Chisrisha de Gabigaba till Damishes Rabgadat Rotleba Marnaulis Alco Sarchono Commissia Miro Sapelatio Sasamarlos Gadat Rotlebit Marnaulchi at Sarchono Banze, Huemis Halahali Gadat Ladaitrom Risham the Gatosta Metert Meteda Otsta Mets from the Ubnebze Arsabuli Darovis Gamo Mati Gaba till Bagata Sachiro Arsanish Novais its Rom Shadagabim Holod Gam Gablis Bulet in Ebzegao Kuda Dam Drosis Cartulots Nebis Candidati Merab Top Chishuls Huemis Ormuz Dater Meti. Shemajan Baliokmis Mirabis process Estraboda Ertiani National Rimodrobis, Rihatuna Gogorishuli. Isat Hadeps from Hela Haligada Plushedegat, Atiubnidan, Polot Air Tubanze, I am Tarial Rimona Tembi, Okshishet and Shedegabs, the Shesabamis at National Rimodroba, Sakit Sandak of Shabitsa Samar Loshia Pirabs Casachurebas. Salco Commission Sakutari initiative, Toriupnis Shedegabi, Batilat Snow, the Tartuna Boulevard, as Fold and Fold, Timitom Gaget, as I'm sure that's Gonara Tida, Hmebis Rauden by Mitomi Restrom, Daitualist in a Starom, Shedegabs, Gaulinas Arach, Tentag, Estadar 30% at Naglebia Kehla, Cartulios Nebis candidates, Torem, Tamers Unetrom, Meore, Turis Albatovaro, Domgari, Amorubnit, assets, shoot that's Mask Thomas Aquari, he loved it. Magram ეს რა თქმა უნდა არის ნიშნავს რომ ყველაფერი დამთავრდა მარნეულში და თოფჩიშვილი გამგებლად არჩეულია, იმიტომ რომ წინ კიდევ არის რამდენიმე ეტაპი, ეს გახლავთ როგორც სასამართლოს, ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიის ეტაპები, რასაც ჩვენ აუცილებლად მივმართავთ და გამოვიყენებთ. ორი უბანი დღეს კომისიის გადაწყვეტილებით ბათილად იქნა ცნობილი, ეს უბნებია 31 და 39. Patilatik Natsnomin, Holot, Gamgeblis, Kenchis, Shedegebi, Asebe, Mukta, Shema Jambeli Okmis, Shedgenerats, Male, Tapik Sildeba, Shema Jambeli Okmis, Tedanze, Taizereba, the Moetereba, Ola Commissis, Service Mir, Heli, Gamoblin, Gamgebeli, Gamabjon, Gamgebliskan. Gamgebeli, gamulininiya min gaimarja, merab topchishuna gaimarja, 51%-it. Meutse mikrorayonis mimdebare territoria samshereblo narchenebisgan gaitsmida 19 da 17 korpusebis matskhoroblema territoriis moetsrigeba 19 olkis majoritar deputats Elza Lekoishulis tsinasarchono shekhodrisas tkhoves. Elza Lekoishulis ganzkhadebit aghnishnuli territoriis dasuptaobis shemdeg is mushaobas ukve ezos ketilmoqobaze daiqebs. Ჩვენ ვიმყოფებით მეოცე მიკრორაიონის 17-ე, 18-ე, 19-ე საცხოვრებელი სახლის ეზოში ამათმა დასვეს საკითხი ეზოში არსებული სამშენებლო ნააგავის გატანის შესახებ და გამოგზავნეთ საშუალება, რომ ამ საკითხში მოსახლეობას დახმარებოდით და ზუსტად ამ წუთებში მიმდინარეობს ამ ნაგვის გატანა. Ისე რომ, რასაც შევპირდით ჩემ ამომრჩეველს, პირადად მე და ჩვენი გუნდის წევრები აუცილებ და შეუსრულებთ, რისი გაკეთებაც შეიძლება მაქსიმალურად. კლების მანძილზე იყო ნაგვის ბუნკერები იდგა აი აქ, აქ. Იყო შემოტანილი როგორც სამშენებლო, ისე ნაგავსაყრელი და გაიხადეს და თხოვეთ მაჟორიტარ დეპუტატს რომ გამოეყო ჩვენთვის მანქანა და ამწევი კრა ესა ტრაქტორი და გაეტანეს ნაგავი. ჩვენი თხოვნა მიიტანა გულთან და მოგვიყვანა და მაყოფილები ვართ. Ertiani eronuli gamotsdebi gerdzeldeba abiturientema dges testi kartul enasa da literaturashi chaabares. Rustavis sagamotsdo tsentrshi dgesul 7:31 abiturienti dafiksirda. Gamotsdaze 17 ar gamotsxada studentobis msurvalebis shemde gamotsdas zogad unarebshi chaabareben ertiani eronuli gamotsdebi ki 16 ivlis dasruldeba. Democratic ჩართულობის ცენტრი დამოუკიდებელი პროფკავშირების პრეზენტაცია გამართა დამოუკიდებელი პროფკავშირების თავმჯდომარემ დავით კავსაძემ მომავალ სამოქმედო გეგმებზე ისაუბრა. Როგორც კავსაძე აღნიშნავს, თავისუფალი პროფკავშირების საწარმოებში მომუშავე პირებების უფლების დამცველი იქნება დამოუკიდებელი პროფკავშირები დავით კასრაძემ ამა წლის 17 მარტს დააფუძნა, რომლის პრეზენტაციაც დღეს გამართა. 17 მარტს ჩავატარეთ სათანფუძნებლო კრება. Დავაფუძნეთ პროფკავშირები. 2 ივნისს გავიარეთ რეგისტრაცია. Როგორც თავისუფალმა პროფკავშირებმა, დამოუკიდებელმა პროფკავშირებმა დღეს გვაქვს პრეზენტაცია. Გავაცანით ჩვენი გავლილი გზა
არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან ჩვენი წევრები და დღეს პირველად არიან ამ შეკრებაზე. Შარდავას 5 ნომერში უკვე ერთი წელია, რაც სპორტული გამაჯანსაღებელი კუთხე მოეწყო. Სპორტული კუთხე მინი კრედიტის გამარჯვებულმა დაჩი გურასპაშვილმა ქალაქის საკრებულოსა და რუსთავის კორპუსის დახმარებით მოაწყო. რუსთავის კორპუსის დახმარებით ანალოგიური ორი სპორტული მოედანი ქალაქს უახლოეს პერიოდში კიდევ შეემატება, რაც მოზარდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. Sportul gama jansagebeli kutxe, romelis uko tselitsadze metia khalakshi funktsionirebs, akhalgazdema tavisi initsiativit moatsqes agnishnuli kutxe, Rustavis korpusi, sakrebulos da arsamtorobo organizatsiis, poloni arsamtorobo organizatsiis dakhmarebit, khalakshi kidev or adgilze, esas 17 da 17 mikrorayonebi analogiur sportul gama jansagebeli kutxes moatsqes, sadats dakavdebian akhalgazdebi tskhovrebis jansagi tsesit. Gavemarjvet mini kreditis mier gamotskhadebul konkursi da khalakis sakrebulosa da Rustavis korpusis dakhmarebit, shevzelit gaviketebina ezoshi sportuli moedani. Amjamad Rustavis korpustan ertad kidev or adgilze vaketebt analogiur moedas. Აგრძელებთ გამოშვებას რუსთავის თეატრში. დღეს სტუდია აპრილის შემოქმედებით საღამო გამართა. მაია ჯამალაშვილის მოსწავლემა უცხო ორი ჰიტების ქავერები შეასრულეს. კონცერტს ტრადიციულად საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ლეილა აფციაური უძღვებოდა. საბავშვო მუსიკალური სტუდია აპრილი და მისი ხელმძღვანელი მაიკო ჯამალაშვილი ძალიან გვანებიურებს სხვადასხვა პროექტები და სხვადასხვა კონცერტები და დღეს გენიალურია, შესანიშნავი კონცერტია. მსოფლიო ჰიტები, ბავშვები მღერიან გენიალურად. ჯერ ერთი სწავლობენ ამ შესანიშნავ სიმღერებს და მე ბედნიერი ვარ, რომ მათთან ერთად მოვდივარ უკვე რამდენი წელია. დღევანდელი ჩვენი კონცერტი, გახლავთ წლის ბოლო შემაჯამებელი კონცერტი ჩვენი სტუდიის და გადავწყვეტეთ წარმოგვიდგინა უცხოური სიმღერების რეპერტუარი, სიმღერების, რომელიც არის უკვდავი თავისი შინაარსით, რომელიც ყოველთვის აქტუალურია, ყოველთვის ძალიან დიდ სიამოვნებას ქრის მსმენელს. King Boxing-ში საერთაშორისო ტურნირი გამართა. შეჯიბრს ბათუმმა უმასპინძლა, რომელშიც მონაწილეობა 150-მდე სპორტსმენმა მიიღო. ჩემპიონატზე წარმატებით გამოვიდნენ რუსთაველები. 10 სპორტსმენიდან 4-მა პირველი ადგილი დაიკავა. საერთაშორისო ტურნირზე საქართველოს გარდა აზერბაიჯანის, ირანის და სომხეთის ნაკრები გუნდები მონაწილეობდნენ. ვიყავით ბათუმში საერთაშორისო ტურნირი შავი ზღვის თასი ტრადიციულად ტარდება ყოველ წელს. 10 სპორტსმენით ვიყავით და მონაწილეობდნენ საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანისა და ირანის გუნდები. დაახლოებით 150-მდე სპორტსმენი. 4 პირველი ადგილი ავიღეთ და გუნდური მესამე ადგილი. Რუსთავის ქიმიკოს და სპორტული კომპლექსი საქართველოს ქალთა საკალათბურთო ჩემპიონატის მეოთხე ტურის მატჩებს მასპინძლობს. რუსთავის საკალათბურთო გუნდმა საკუთარ მოედანზე ქუთაისის გუნდს უმასპინძლა. თამაში რუსთაველთა სრული უპირატესობით წარიმართა და მათივე დამაჯერებელი გამარჯვებით 65-31 დასრულდა. რუსთავის ქალთა საკალათბურთო გუნდი მორიგ შეხვედრას ხვალ ახმეტის წინააღმდეგ გამართავს. თამაში 17 საათსა და 15 წუთზე დაიწყება. დაიწყო მეოთხე ტური და ჩვენი მოტივი ქუთაისი იყო. დიდი ანგარიშით მოვიგეთ ხვალი ახმეტასთან თამაშობ ზუგდით თან. და შემდეგ ნახევარფინალი და ფინალები გამართება. ძალიან კარგი თამაში იყო, ძალიან დაძაბულიც იყო რა, მაგრამ უპირატესობა იყო ჩვენსკენ და წარმატებით დავამთავროთ ეს თამაშებიც. თავდაცვის მინისტრმა ბათუმში თავის ესტონელ კოლეგასთან გამართა შეხვედრა. ირაკლი ალასანია და სენ მიქსერი ერთმანეთს თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში შეხვდნენ. მოგვიანებით შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტი შეუერთდა. ორი ქვეყნის მინისტრებმა საქართველოსა და ესტონეთს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო გეგმები განიხილეს. ახლა კი უცხოეთ ის ახალი ამბები. აფეთქება ინდოეთში ქვეყნის სამხრეთ ნაწილში მომხდარ შემთხვევას 14 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. სავარაუდოდ აფეთქება ბუნებრივი აირის გაჟონვამ გამოიწვია. როგორც გაზის მფლობელ კომპანიაში აცხადებენ, მათთვის უცნობია თუ რატო მოხდა მსგავსი სიძლიერის აფეთქება, არიან დაშავებულებიც. ბარაკ ობამას წინააღმდეგ სარჩელი მზადდება. ქვეყნის პრეზიდენტ სასამართლოში შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარე ჯონ ბონერი უჩივის. რესპუბლიკელი პოლიტიკოსის აზრით ობამამ უფლებამოსილებას გადააჭარბა, როდესაც პრეზიდენტი კანონის ნებაყოფლობით შესრულებაზე უარს ამბობს.
Ukrainis prezidenti aghmosavlet Ukrainashi terroristebs iaraghis dasaqrela 12 saats adzlevs zinagdeg shemtkhvashi logikur gadatsqotlebas miigebs. Tsnobilia rom 20 ivnis adglobrivi droit 22 saatidan Proshenkos gankargulebis tanakhmat aghmosavlet Ukrainashi tsetskhli sheqotelia, rats 27 ivnisis amave dromde gagrdzeldeba. Milani შემდეგ მამაკაცის სამოსის ჩვენება მოკვე პარიში გადაინაცვლა. Მოდის დედაქალაქში საკუთარი კოლექცია ვალენტინომ, დიორმა და რაფ სიმონმა. Წლის დიზაინერების კოლექციაში მუქი ფერები ჭარბობდა. Აქტუალური იყო თეთრი ფერიც. Ახლა კი ამინდის პროგნოზ გავეცნოთ ამინდი ქრონიკაში. Ალკა დღისით პლუს 27 ღამით კი პლუს 12 გრადუსის იყო თეთრ ზღვაში, პლუს 29 დღისით ღამით პლუს 15. თბილისში 26 იქნება დღისით ღამით კი პლუს 8 გრადუსი, ბოლნისში 32 გრადუსი დღე ღამით კი პლუს 15. მარნეულში პლუს 34 დღე ღამით პლუს 20. თბილისში კი 34 გრადუსი იქნება დღისით ღამით 20 გრადუსი. გარდაბაში 35 დღე ღამით კი 19. რუსთავში 35 გრადუსამდე გაწყდება, ხოლო 19 კი ღამით. Kronika ცხრის ნახევარზე დასრულებულია ნახვამდის.